დღეს კონდათ ვაღრესა თბილი შეხვედრა ჩვენ კოლეგებთან, სადაც ქალბატონი ნარგიზ ბერიძე დავაჯილდოვეთ ამაგდარის ნიშნით. და აი ამ მნიშვნელოვან და სასიხარულო ნოტით ვასრულებთ ჩვენს ვიზიტს აჭარაში. როგორც კი პრეზიდენტი სააკაშვილი შეეგუება იმ ფაქტს, რომ მისი პოლიტიკური კარიერა დამთავრდა სხვათა შორის კრახით და დანიშნავს საპრეზიდენტო არჩევნებს, ბუნებრივია შეწყდება ჩემი როგორც მინისტრის საქმიანობა. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ვიღაცა რაღაცას როგორნაღაცნაირად აფასებს, მე ვერ შევწყვეტ ჩემს საქმიანობას. ეს ჯილდო ჩემთვის იყო ყოველად სიურპრიზი, ასე შეიძლება ვთქვათ. გაოგნებული ვარ, არ ვიცი რა, უბედნიერესი ვარ. წლების განმავლობაში გაწეული შრომა, რომ ესე დაგიფასდება, უღმესი მადლობა ამისათვის ყველას და ეს იქნება ერთ-ერთი სტიმული მასწავლებლისათვის, როცა დაინახავს მასწავლებელი, რომ მისი შრომა ესე ფასდება, მე მგონი ამას დიდი ბედნიერება ჩვენთვის აღარ არსებობს. პირველ რიგში ის, რომ ადმინისტრაციის ხელფასი იზრდება და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი პედაგოგებისთვის, ჩვენთვის, ყველა მასწავლებლისთვის არის ის, რომ სახელმწიფო წიგნებს ჩუქნის არა მარტო მოსწავლებს, სათითაოდ ყველა მოსწავლეს უზრუნველყოფს სახელმძღვანელოებით, არამედ ყველა მასწავლებელსაც აძლევს იმ სახელმძღვანელოს, რომელიც მას მუშაობისთვის ჭირდება და არ მოუწევს ამის შეძენა. ყველაზე მეტად ვდარდობ ტექნიკური პერსონალის ხელფასზე, ამაში შედის დამლაგებლები, თქვათ მუშა, ექთანი და ასე შემდეგ, რომელთა ხელფასი გაუმართლებლად დაბალი იყო.